Tradiciat ქცეული ფესტივალი, საქართველოს მასშტაბით ღვინის დღეები წელს მეორედ გაიმართება. 7-დან 15 ოქტომბრის ჩათვლით ღვინის დეგუსტაცია და გამოფენა გაყიდვა 23 მუნიციპალიტეტში მოეწყობა. Დაგეგმილია ექსკურსიები ღვინის მარნებში, კონცერტები, შემეცნებით გასართობი აქტივობები და ინტერაქტიული გამოფენა, რომელიც საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს ისტორიას ასახავს. Ფესტივალი 15 ოქტომბერს ზუგდიდში გალა კონცერტით დაიხურება. Შვიდიდან 15 ოქტომბრის ჩათვლით. Გეპატიჟებით ღვინის დღეებზე. Მოპატიჟება წელსაც ძალაშია. Უკვე ტრადიციად ქცეული ღვინის დღეებისთვის კალენდარში თავისუფალი დროის მონახვა შეგიძლიათ უკვე დაიწყოთ. Კვირის ბოლოს ღონისძიება ოფიციალურად გაიხსნება. 7-8 ოქტომბერს მასპინძელი ქალაქები თბილისი, თელავი, ქუთაისი, გორი, ბათუმი, მარნეული, მცხეთა, ჩოხატაური და ყვარელი იქნებიან. Ფესტივალ ღვინის დღეების პირველი დღე ქალაქ თელავში გაიხსნება. Ხოლო 15 ოქტომბერს ქალაქ ზუგდიდში გალა კონცერტზე დასრულდება. Სპეციალურად ამ დღისთვის მოწვეულია იტალიელი მომღერალი Chiara Civelo. Ასევე იმღერებს დავით ევგენიძე ბენდთან ერთად. Მთავრობის ადმინისტრაცია წლევანდელ წესში 23 მუნიციპალიტეტში გეგმავს სხვადასხვა ღონისძიებებს, რომელიც ფოკუსირებული არის ქართული ღვინის წარმოების და ქართული ღვინის წარმოების ტრადიციის პოპულარიზაციაზე. 23 მუნიციპალიტეტში იგეგმება სხვადასხვა ღონისძიებები, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი ადგილობრივი მწარმოებლები. Იმედი მაქვს, ეს ღონისძიებები გულგრილად არავის არ დატოვებს როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ასევე ჩვენ ქვეყანაში ჩამოსულ სტუმრებს. Ჩვენი მიზანი არის, რომ ამ ფესტივალმა განსაკუთრებული ადგილი დაიკავოს საერთაშორისო ღონისძიებების კალენდარში და იმედოვნებ ყველა ადამიანი, ვინც მოვა, ისე ამონებს იმ ღონისძიებებით, რომელიც დაგეგმილი არის. Ღონისძიების ორგანიზატორი მთავრობის ადმინისტრაცია. Ფესტივალი გასულ წელს პირველად ჩატარდა და ტრადიციად დამკვიდრდა. Წელს ღვინის დღეები ქვეყნის 23 მუნიციპალიტეტში გაიმართება. ღვინის დღეების ფარგლებში მოეწყობა ქართული ღვინის დეგუსტაცია და გამოფენა გაყიდვა. Წარმოდგენილი იქნება კვების სივრცე, სადაც შესაძლებელია ადგილობრივი მზარეულების მიერ დამზადებული ტრადიციული კერძების დაგემოვნება. Ამასთან ღონისძიების ფარგლებში გაიმართება მსახიობების მსვლელობა, ღვინის ხატვის და კერამიკის მოხატვის გაკვეთილები. Ფესტივალის ფარგლებში მოეწყობა ექსკურსიები ღვინის მარნებში. Ასევე გაიმართება ინტერაქტიული გამოფენა, 8000-წლიანი უწყვეტი ტრადიცია. Მოწყობილი იქნება საბავშვო გასართობი სივრცეები, სადაც ჩატარდება სახალისო გაკვეთილები. Ძალიან გვინდა და ვცდილობთ, რომ წლიდან წლამდე კიდევ უფრო მეტად გავაუმჯობესოთ როგორც ვიზუალური მხარე და ტერიტორიის გაფორმება, ასევე პროგრამა. Წელს ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე ჩვენთვის გახლავთ. 10-დან 13 ოქტომბრის ჩათვლით გაიმართება საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია, სადაც სპეციალურად ამ დღისთვის საქართველოში ჩამოდის 40-მდე დელეგატი სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის არის მაკგოვერნი, ადამიანის სწორად ის მეცნიერი, რომელმაც საქართველო აღიარა, რომ არის 8000-წლიანი უწყვეტი ტრადიციის მქონე ქვეყანა, თუმცა სამეცნიერო მიმართულებას აუცილებლად ჭირდება ფაქტების მუდმივი გამყარება და ჩვენ წელს კიდევ ერთხელ დავამტკიცებთ საერთაშორისო აუდიტორიისთვის და გავაცნობთ ქვეყანას, როგორც ღვინის სამშობლოს. ღონისძიებები შაბათკვირას დღის 14 საათზე, ხოლო კვირის სხვა დღეებში 17 საათზე დაიწყება და გვიან საღამომდე გაგრძელდება. დღის ბოლოს კი საფესტივალო პროგრამას ქართველი შემსრულებლების კონცერტი დაასრულებს.